დაგიბრუნდით ძვირფას ჰოტელი მაყურებლებო, გრძელდება ჩემი და თქვენი ურთიერთობა, როგორც აღნიშნეს, სტუმართან ერთად შემოგიერთდით და რაც შეეხება სტუმარს, ალბათ გვაინტერესებს თუ ვინ გვეწვია გადაცემის პირველ ნაწილში, თეატრის ღია ჩარჩო არტისტი ვალერი ფესტვენიძე, რომელსაც აქვს მივესალმები, გამარჯობა, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვია და ჩვენთან ერთად. Იმედია კარგად ვართ, თავს როგორ გწნობთ, შაბათია. ორშაბათია მძიმე დღე არის, ასეთ მოსაზრებაც არსებობს. ვალერ, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვია და რომ დავფიქრდი ბოლო ვიზიტიდან დღემდე საკმაოდ ხანგრძლივი პაუზაც გამოგვიყენა თურმე. პანდემიის პირველი ეტაპიც კი მოვიტოვეთ ხო წარსულში. არ ვიცი როგორი ზაფხული იყო თქვენთვის ჯამში, მაგრამ იმედია სექტემბერი და შემოდგომა უკეთესი იქნება. იმედია. სასაუბროდ ძალიან ბევრი გვაქვს, ხო? კი. მაშ დავიწყოთ. როგორ გადავიარეთ ეს პანდემიური პერიოდი, რომ გითხრა, რომ ადამიანმა სასიკეთოდ გამოიყენა, ხო? დაფიქრდა, გადაახალისა რაღაცები საკუთარ თავში, ახალი იდეები დაებადა. თქვენთან რა ხდებოდა ამ პერიოდში? იგივე დაახლოებით იგივე იყო ჩემთანაც. უფრო ახლოს ალბათ მივახლოდით საკუთარ თავს და უფრო რაღაცა უფრო კამერული, აი სახში ჩაწერა რაღაც ვიდეოების და ისე ასე შემდეგ. აი საკუთარ თავთან მუშაობა უფრო ღრმა და ახლო იყო და ეს პერიოდი იყო. ის რაც აქამდე არის ცოტა. ის რაც აქამდე იყო, ის იყო, რომ აი მე დიდხანს გავჩერდებოდი ერთ ადგილას, ერთ ადგილას. მე ერთ ადგილას ვიყავი ძალიან კარგად. იმიტომ ეს სიმარტოვე და ეს არ მიშლის ხელს. მე ხო ძირითადად მარტო მუშაობ. ეს მხოლოდ მუშაობის პროცესს გულისხმობ და რა ცხოვრებას? არა მარტო მუშაობის პროცესს, რა თქმა უნდა ცხოვრების პროცესს და ყველაფერი ეს ერთად, მაგრამ ჩვენ რაღაი ახლა უკვე საკუთარ თავთან იმას უსვამთ ხას, უკვე ეს რა თქმა უნდა მარტო, მაინც ხო ძირითადად მარტო ხდება ყველაფერი მუშაობა და ახლა უკვე ამ პანდემიის დროს მოქცა პანდემიამ უზენაესმა კორონამ მოქცა ამის საშუალება, რომ ჩვენ უფრო ახლოს ყოფილიყავით საკუთარ თავთან. ჯერა ვარ არის თავებთან. კორონასი კორონას არსებობის. მე აი ამ დაკვირვებამ რა გვიჩვენა პირადი გამოცდილება. ფაქტია, რომ რაღაცა იარაღი არსებობს, ხო, ამ კორონას სახით. უკვე არა რაღაც ახალი იარაღი არსებობს უკვე კორონას სახით და ეს როგორი რა ფორმით იზოლებით იქნება თუ არა იზოლებით თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს სხვა შეხედვის საგანია. ანუ მეკუთვნებით იმ ადამიანთა რიცხვს, რომელმაც აი ეს პანდემია რაღაც დადებითად გამოიყენა და დეპრესიას არ მიეცა, ხო? არა. რაღაც მიზნები დავისახეთ ალბათ. მოდი გითხარი, რაზე ვფიქრობდით ამ პერიოდში, რა კრეატიული იდეები დაგვებადა და იმ პერფორმანსების სერიაზეც ვისაუბროთ, რომელიც თეთრხიძე გამართეთ, ხო? რაც შენ გინდაო, რა გინდოდა ჩვენ ისიც რომ გითხრა. აი ეს ჩვენ რაც ვილაპარაკეთ თქვენი ტელევიზიის საშუალებით, ეს ლაივი მოხდა დროს და საკმაოდ ძალიან ბევრი ნახველი ყავდა ამას ფაქტობრივადაც და არა მარტო ფაქტობრივად, აი ფაქტი არის უკვე, რომ ეს საკუთარ ტექსტს ასეთი ქალაქზე საკუთარ ტექსტს ასეთი ბევრი რაოდენობის ნახველი არ ყოლია. რატო ეს ტექსტები იყო ძალიან გულწრფელი თუ რამგანაც? რა თქმა უნდა, ეს ტექსტები იყო ქალაქზე, მოქალაქეზე, მოქალაქეებზე, საკუთარ ადგილზე, აი ყველაფერი, ყველაფერზე იყო, ხო, და ეს რა თქმა უნდა არ იყო შელამაზებული, ნამდვილი იყო, როგორც უნდა იყოს თეატრი, ნამდვილი. ანუ თეატრსა და თეატრის როლზე ცოტა მოგვენებით ვისაუბროთ. რაც შეეხება იმ პერფორმანსებს, ეს პანდემიურ პერიოდში დავისახეთ მიზნად თუ ეს უბრალოდ ექსპრომტად მიღებული გადაწყვეტილება იყო? არა, ეს არ იყო ექსპრომტად მიღებული გადაწყვეტილება. მე ამის შესახებ დავპოსტე Facebook-ზე და ამას გამომეხმაურა ჩვენი უკვე ამ ყველაფერში თან მონაწილე დავით აბულაძე, მხატვარი, ფოტოგრაფი. ამიტომ გაგრძელდა ჩვენი დიალოგი, გაგრძელდა, მე უკვე შევხვდით და გადავწყვიტეთ, რომ მოგვეძებნა ადგილი, ლოკაცია, სადაც ამ ყველაფერს ვილაპარაკებდით. ასევე ჩავთვეთ ჩვენი მეგობრები, პაატა, ნემსი წვერიძე და გიორგი კოკელაძე და ეს იყო გამოფენა, იყო გამოფენის ფონზე იყო ეს ყველაფერი. იყო ჩვენი საავტორო ფილმი, ხუთი ფილმი იყო, მოკლე ფილმები, ფილმი ეტიუდები იყო და იყო ჩემი ტექსტი, რომელიც მე და პაატამ წავიკითხეთ თეთრხიძე. ესეთი ფორმა, ესეთი სინამდვილე და პირდაპირობა მე მგონი არა მარტო ქუთაისის ისტორიაში, საერთოდაც იშვიათია სხვა ქალაქების ისტორიაში. მოწონა პუბლიკას, როგორ ფიქრობ? კი, მე ეს ორჯერ მქონდა. პირველად ფილმები არისო, მეორეჯერ გავი მეორედ, უკვე ფილმები იყო და ტექსტიც უკვე უფრო ხმამაღლა იყო ნათქვამი
და კი მე ვთვლი რომ გამოხმაურებაც იყო მე რომ ნახე თქვენი ლაივის და სხვა ლაივების კომენტარები გამოხმაურებაც იყო და მე მგონი საჭირო არის ასეთი უკვე პერმანენტული სხვადასხვა არ მარტო თეთხიძე რა დააშავა მაგალითად ავტოკარხმის დასახლებამ ავანგარდის ნიკიეს და ასე შემდეგ. ყველაფერი ეგეც წოდებულ ცენტრში ხდება ხო? უნდა გავიდეს ეს უნდა იყოს აუცილებლად სხვადასხვა ადგილებში, სხვადასხვა ლოკაციებში, ოღონდ ღიაცის ქვეშ. ჩვენ ღიაცის ქვეშ რაღაცა მიჩვეულიოთ რაღაცების შენიღბულ რაღაცებს და ჩვენ ქალაქზე, ჩვენზე ნაკლებად ლაპარაკობთ. და ეს მომენტი იყო და ანუ მე ძალიან ამაყივა რომ ეს ჩვენ გავაკეთეთ და მე ამისის ჩემ ქალაქში მოვახერხე რომ და ეს ყველაფერი რაც თავარია ეს იყო დამოუკიდებლად ჩვენი რესურსებით მეგობრების დახმარებით იქ მიკროფონი იყო და სხვადასხვა ისინი რაც სჭირდებოდა გამოფენისთვის რაც იყო მოლბერტები ეს ყველაფერი იყო ჩვენი რესურსებით და თვითონ ადგილობრივი თვითმმართველობა ამაში საერთოდ არ ჩაბმულა. თუმცა მიმართეთ მას რომ რაიმე ტიპის დახმარება აქ ჭირდებოდა. მე მივმართე თვითონ კი მივმართე და ისეთი საერთოდ თემსოფლიოში როცა პანდემიის ის უკვე გადადიოდა ხელოვანებმა მიმართეს თავიანთ მეერებს, ხელისუფლებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იმათგან მოდიოდა დახმარება. იმიტომ რომ ჩვენ დამოუკიდებელ ხელოვანებს დამოუკიდებლად და ჩვენ როგორც დამოუკიდებელი უკვე ხალხის ჩვენ არა გვაქვს ფიქსირებული სამუშაო და ასე შემდეგ სახელმწიფო და ამიტომ სახელმწიფო ვერც გვეხმარება ხრები ფიქსირებული თანხით ჩვენ მივმართეთ მაგრამ მე პირადად მივიღე ძალიან ცუდი პასუხი და საერთოდ იგნორი იყო იმენისგან და მე ცოტა გაოგნებული კი არა გაოგნება ახლა უკვე აღარა მაქვს მაგრამ ძალიან ეს ჯერადაც შემოიფარგეთ მხოლოდ და მხოლოდ თუ ქონდათ კიდე მცდელობა რომ მიიღოთ მათგან და რა ტიპის დახმარებისთვის მივმართეთ ანუ რა მინდოდა და რა ტიპის ხარდაჭერა გსურდათ აი ესეთი წარმოდგენა რო ყოფილიყო უკვე შეიძლება სხვა სპექტაკლი ყოფილიყო ოღონდ ღია ცის ქვეშ აი ესეთი სპექტაკლი ასეთი ფორმით და მინდოდა რომ აი მაგალითად ბოტანიკურ ბაღში გარე და უბრალოდ იქიდან ისეთი პასუხი მივიღე ადგილობრივი ხელისუფლებიდან რომ აი როგორ წარმოგიდგენიათ რომ იქ სპექტაკლი ტექსტი წაიკითხოთ იმიტომ რომ ეს ცნობადობა ჩვენთან არაა და რაღაცა გაჩერებულ კი არა, აი რაღაცა ერთი და იგივე სპექტაკლებს თითქოს ატრიალებენ, რომელიც ღიაცის ქვეშ წარსადგენის სპექტაკლი სხვა რაღაცა არის, შენობაში წარსადგენის სხვა რაღაცა. მე მინდოდა კონკრეტულად ღიაცის ქვეშ როგორც უნდა ილაპარაკოს არტისტმა იმუშაოს ამ ხალხთან, იქ უკვე სხვა ფორმა არის. ესე აიღო სპექტაკლი და სამწუხაროდ ეს თბილისშიც არ მოხდა. თუმცა გჭირდება ხო ექსპერიმენტები, ალბათ მეც კლასიკური გაგები და უნდა გადავიდეს ეს კედელი შევხვდა, რომ არანაირი ექსპერიმენტის ხარდაჭერა, არანაირი დამოუკიდებელი ხელოვანებისადმი ხარდაჭერა, აი ესეთი რაღაცა დიალოგი არ შედგა და ძალიან რაღაცნაირი განაცხადებული გამოვიდა და რაღაც აქცენტი გაკეთდა მხოლოდ მუსიკაზე და მხოლოდ მასე, რა ქვია და ეს თეატრი და ლიტერატურა ეს ის ეტაპია, როცა შემდგომ მერიამ ზაფხულის პარკებში რამოდენიმე კონცერტი გამართა. კი, ბოტანიკურ ბაღში და მოსავი ახალგაზრდობის პარკში რო გააკეთა იქ. აი ეგ აქ უნდა ყოფილიყო მერის ხარდაჭერა და დაფინანსებით ჩვენი პროექტის გამოფენა და თეატრი. თუმცა ამის შემდგომ ალტერნატივა იპოვეთ, ხო? და როგორც ალტერნატივა იპოვეთ ჩვენი მასში, ხო? უბრალოდ ცუდია, რომ ქალაქის ხელისუფლება არ ჩაერთო ჩვენ წინადადებაში და არ მიიღო ამაში მონაწილეობა, თორე ალტერნატივა, რა თქმა უნდა, მე ამას 15 წლიდან ვაკეთებ და ალტერნატივას და მაგენს არ უყურებ საბედნიეროდ თუ საუბედუროდ, რომ როდის დამაფინანსებენ და მაშინ გავალ თეთხიძე და წავიკითხებ ჩემ ლექს. თუმცა ჩვენ წერილი მივწერეთ, რომ ეს ლოკაცია გჭირდებოდა, თუმცა არც მაგი არ იყო სავალდებულო, რომ თეთხიძე, იმიტომ რომ ჩვენ გზას არ კეტავდით და საერთოდ არ კეტავდით ხიც. Ну, а შეგეფერხებიათ ხო? ხო, მაინც ჩვენ ჩავაგდეთ ყურადღების ღირსად, რომ ჩვენ წერილი დაგვეტოვებია ორივე შემთხვევაში. გასაგებია. და რაც შეეხება ტექსტებს, ხო? აღნიშნეთ, რომ თქვენ წაიკითხეთ თქვენი ტექსტი და არ მხოლოდ თქვენ რა გსურდათ, რა უთხარი დამსწრე საზოგადოებას. საერთოდ ის უთხარი, რომ აი ქუთაისში საერთოდ ეს ყველაფერი, აი რაღაც, აი რატო არ ლაპარაკობენ ახალგაზრდები? საერთოდ რატო არ ლაპარაკობენ? რას ლაპარაკობენ ახალგაზრდები? საერთოდ რატო არ არიან ჩართულები თვითონ ამ სამოქალაქო აქტივობებში, ოღონდ არაპარტიული და არაპოლიტიკური, აი ჩვეულებრივი მოქალაქე რაღაცა უნდა აწუხებს, მაგალითად კალათბურთის ფარეარა, უნდა რაღაც ახალგაზრდული სპექტაკლი, უნდა კინო, უნდა ოღონდ ნამდვილი კინო და არა რუსულად დუბლირებული კინო. აი კინო უნდა, რომელიც ეხმიანება სხვა ფილმების
მას აკეთებს ჩვენებებს აჩვენებს აი ესეთი რაღაცები და მე დარწმუნებული ვარ ყველა ახალგაზრდას ეს შინაგანად უნდა ხო რაღაცები აი მოძრაობა რო იყოს ქალაქში და სამწუხაროდ ეს არანაირი პროტესტი არც და რაღაცა თვითკმაყოფილებაში გადადის მე ეს ყველაფერი თვითკმაყოფილებაში გადადის და რაღაცეებში ჯერდებით უკვე რაღაცეებში რომ ჩვენ არა გვაქვს და всё სინამდვილეში მე ცოტა ახლა ძიმეთ კი არა რეალურად ქუთაისში ამის რეალიზება ძალიან ცუდია და არ ვიტყოდი მე ახლა რომ ქალაქი კლავს თუმცა განვითარების საშუალებას ნამდვილად არ გაძლევს და ვინც არის ჩაკეტილი ამ ქალაქში რა თქმა უნდა რაცა განვითარებელ რაღაცა ერთ არ ვიცი ამ მეტი კომუნიკაცია გჭირდება ჯერ ერთმანეთთან და უბრალოდ რეალობის დანახვა და ის რეალობა თეატრში კინოში ნახატში თუ მუსიკაში რომ მოვისმენთ და გონ რეალობა ეს არ გვინდა რაღაცა შელამაზებული რაღაცა ფორმები და სხვა ილუზიაში გადაყვანა ხო ჩვენ რეალობა უნდა გინდა ფოტოგრაფიაში რა თქმა უნდა ხო აი ეს ყველაფერი გვინდა ჩვენ და იმდენი საინტერესო ხელოვანი არის ქუთაისში იმდენი ის არის აი ყველაფერი რომ ერთმანეთთან უნდა დავშდეთ ვილაპარაკოთ და ეს ყველაფერი მე პროდუქტით უნდა შევთავაზოთ ჩვენ მოქალაქებს იგივე ჩვენ თავს ასე რომ ვთქვა ხო რომ ეს ფლიანობა იმდენ რომ სიახლე უნდა წარმოიდგინოს არ შეიძლება ერთი და იგივე რაღაცები პატრიალოთ ისევ ქალაქში ხო და დარწმუნებული ამის ნიჭი და ამის პოტენცია არსებობს თვითონ ქალაქში ჩვენ რომ ვიყოთ სხვა პატარა ქალაქი საქართველოს სადაც არა ამის ტრადიცია არა არც ისფენ ყალწელები ყოფილა არც კინოს დაბადება ყოფილა არც რაღაცა თეატრალური ა მაშინ არ იქნება ხო ამის პრეტენზია კი არ გექნება რომ ვიფიქრებ რომ ახლა მაგალითად ცხოვრობ აქ და всё ხო არა გაქვს მაგრამ ეს გააქვს და ამის ის აქვს და თუმცა ამის ჩანაცვლება ამ ახალგაზრდების სიახლეების ჩანაცვლება ხდება რაღაცა დაბერებული და რაღაცა უმოძრავო ადამიანები ანაცვლებენ უკვე ამ ყველაფერს და პროექტებს ისინი იხვეჭენ ისინი ამუშავებს და უკვე მაყურებელს ექნება შტაბეშტელება რომ აი იმათი რაღაცა უნიჭო სპექტაკლი არის სპექტაკლი უკვე ხო აი ცნობიერების ერთგვარი ის ხდება ხო ვალერი და რა შეიძლება ესეთი პერფორმანსების გაგრძელებას ეს ზაფხული სესიები იყო და დასრულდა თუ შემდგომაზე კიდევ შესაძლებელია თუნდაც ქალაქის ცენტრში ან სხვადასხვა უბნებში სხვადასხვა ლოკაციებზე მინდა მე თვითონაც ეს რო იყოს ძალიან აქტუალურად, იმიტომ რომ ჩვენ არ შეიძლება მაგალითად 5 კილომეტრ 10 კილომეტრში ხან ადამიანს რაღაცით გამოვყოთ და იმას უთხრათ რომ აა შენ აქეთ არ ახარ ხო ნამყოფი და ესე იგი რაღაცა ჩამორჩენილი ხარ თითქოს და აი რაღაცა რაღაც გეტოსავით ცხოვრობდეს იქ სადაც არანაირი კულტურული ისინი არ ხდება საერთოდ შეიძლება არ ხდება ქალაქში, მაგრამ რაღაცა იქაც არ შეიძლება, ხო ბინები იყოს და ადამიანები. ჩვენ რა მივიდეთ თითეულ ადამიანთან და აი თვითონ ეს არ შეიძლება, ხო, ისინი ხო ჩვენი რაღაც ქალაქეები და რაღაც ერთიანობაში, მაგრამ იმგეს ხო აქვს ალაპარაკო რაღაც. ხო აქვს იმგეს რაღაცები, ხო აწუხებთ, ტკივილები აქვს თავიანთი, ხო და დაგეკმელი გვაქვს, გვაქვს მაგალითად გაწერილი სად გავდივართ, როდის ვიწყებ. ესეთი კონკრეტულად არა. მუშაობთ ახალ პროგრამაზე თუ? არა, აი იგივე ამ პროექტის ამ ფორმის ჩვენ გვინდა სხვადასხვა უბნებში ამის წარმოშობა სასურველია ამ ყველაფრის თბილისშიც ნახვა, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა უნდა ვიფუთოთ ახლა და რაღაცა საბჭოთა რაღაცეებში ვიმალოთ და თქვათ რომ მაგალითად გაზრდილია რაღაცა თვითონ და მუშაობთ და განვითარების გზაზე ვდგავართ, რეალურად ჩვენ ნახავთ რომ რაღაცეები ახალგაზრდები რაღაცა თამაშგარეთ არიან ამ ქალაქის განვითარებაში. თითქოს რაღაცა ვითარდება, რაღაცა კეთდება, მაგრამ ჩვენ ნახავთ რეალურად ქუჩებში ახალგაზრდებს რომლებიც არანაირად ვერ უკვე თამაშგარეთ არიან ამ ყველაფერში და თითქოს იმეს აუგძალეს რაღაცეებში მონაწილეობის მიღება, ხო? ანუ ექნება გაგრძელება ამ პერფორმანსებს. აუცილებლად. ხო, გარდა ამისა კიდე სხვა რაღაცები. გვაქვს რაღაც სიახლეები, მაშინ გითხარით აქვე. სიახლეები ის არის, რომ მე თვითონ მუშაობ ახლა ერთი მსახიობის ასე თქვია, ხო, ერთი მსახიობის გალაქტიონზე მუშაობ, სადაც მე ვარ ყველაფერი იქ და რეჟისორი, მსახიობი, ორგანიზატორი და ის ყველაფერი ესეთი ისინი და უგუნდ იქნება მე რამდენიმე წლის წინ მქონდა, ეს ძალიან ბევრი წლის წინ მქონდა ის. პრესის სახლში. ხო, აქაც მქონდა, ყველგან მქონდა, ეს თითქმის ყველგან მქონდა. მე მახსოვს უშუალოდ პრესის სახლი. და ახლა უკვე სხვანაირი ტექსტით საავტორო სპექტაკლი უკვე სხვანაირად იქნება და არ ვიცი ნახოთ როგორ. რა შეიძლება ლოკაცია სად ფიქრობთ ეს სტანდარტულ კლასიკური გაგებით თეატრში თუ გვაქვს უბრალოდ თეატრთან კომუნიკაცია? არ ვიცი მე შარშანას პერფორმანსი რომ მქონდა სტანდარტული შენობა იყო თუმცა ნახეთ იქ არასტანდარტული ადგილი ყოფილი კალათბურთის დარბაზი სადაც იქვითან იქ წარმოვადგენენ პერფორმანსს. და მახსოვს ხათაშრე ძალიან კარგი გამოხმაურებაც ქონდა იმ. ასეთ რაღაცებს ასეთი რაღაცებიდან იბადება საერთოდ თეატრი
და ასეთ რაღაცების მერე უნდა დაიბადოს ის ყველაფერი უკვე ხატრულად ჩამოყალიბებული რაღაცები უკვე იბადება მერე და მერე. აი ჩვენ არ შეიძლება რაღაცა ფუთოთ და მკვდარს დარი და დავაწყოთ ზევიდან და ვთქვათ რომ სიახლეაო ხო. ასეთი რაღაცები და ფიქრობ აღ მაგალითად თეატრში გაკეთდა მესხიშვილის თეატრში ის ეზოში გაკეთდა ამფითეატრი ხო იქ საინტერესო იქნება იქ თავისი უკვე რაღაცა საინტერესო ის არის უკვე იქ ხო და ნახოთ არის კიდე რაღაცა ისეთი თუმცა სცენებით განაბიბრებული ქალაქში არ ვართ. ნამდვილად არ ვართ და საინტერესო არის ასევე თქვენი აქტივობა სოციალურ ქსელში, ვისურვებდი ქუთაისში თეატრებიც ისევე იყოს სავსე როგორც კაფე ბარებიო, რა გსურდა რა მოგეთქვა? და მიატოვა მაყურებელმა თეატრები. მაყურებელს არ მიუტოვებია ეს თვითონ. თეატრმა მიატოვა. თეატრმა მიატოვა. მე ვფიქრობ, რომ თეატრმა მიატოვა თვითონ და როცა თეატრი ტოვებს მაყურებელს, მაშინ იწყება ქალაქის ერის და ასე შემდეგ სიკვდილი უკვე. ეს უკვე სხვა რაღაცაა. რატო მიატოვა თეატრმა მაყურებელი? არ ვიცი, იმიტომ რომ არ ვიცი თვითონ. მიზეზოთ არ განათავსებდი ხო ამას სოციალურად? იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ საღამოს არის სავსე და ეს რა თქმა უნდა კარგია, რომ კაფეები, ბარები, რესტორნები, შაბათკვირას განსაკუთრებით სავსე არის და იქ არიან ახალგაზრდები და ჩართულები არიან ლაპარაკში, მაგრამ როცა ეს თეატრი ჩვენ გვაქვს ერთი სახელმწიფო და ახალგაზრდული საერთოდ თაობა ვერ შექმნეს და ვერ გააკეთეს თეატრი ძალიან ცუდია, ხო? ჩვენ რაღაცას ვიწყებთ თეატრის აშენებას, ვიწყებთ შენობიდან. შენობიდან ხო არ კეთდება თეატრი? თეატრი ხო შეიძლება შენობიდან დაიწყო. ან ნებისმიერი რამე ურთიერთობა ხო შეიძლება დაიწყო შენობ ჩვენ შენობა როგორ ექნება მერე ურთიერთობად. ხო, აი ესეთი რაღაცები მე მგონი თვითონ თეატრის განათლების ის არის ჩვენთან უკვე სხვა არის, რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ თეატრი რაღაცა გარემოდან, შენობიდან, რაღაცა კედლებიდან უნდა დაიწყოთ, არა და პირიქით უნდა მოხდეს ნებისმიერ რეაქციის ქვეშ შეიძლება ნებისმიერ ადგილას შეიძლება უკვე თეატრი შექმნა და მოხდეს თეატრი მოხდეს აი ეს ყველაფერი დაიბადოს სამწუხაროდ ახალგაზრდებს ამისის არ აქვთ იდეაში აქვთ და უნდათ თუმცა მათ ხო ფაქტია რომ მათ შეხება არ აქვთ ანუ თეატრმა ახალგაზრდები მიატოვა ახალგაზრდამა რა თქმა უნდა თვითონ ახალგაზრდებმა თვითონ თეატრმა არ მუშაობს თვითონ ეს ყველაფერი ჩვენთან არ იდგმება ახალგაზრდებისთვის საინტერესო და აქტუალური თემები არ იდგმება ათასნაირი პრობლემებზე არ იდგმება ნებისმიერ ადამიანის უფლებებზე, გენდერზე, ასე შემდეგ, უმცირესობებზე. ესენი არ მუშაობენ ამ თემებზე და თეატრი პირველ რიგში ამისთვის შეიქმნა, რომ ასეთ რაღაცებზე მეტყველებდეს და ლაპარაკობდეს, ხო? აბა, ჩვენ არ გვაინტერესებს ჩვენ ერთი და იგივე ნიღბის ყურება, ხო, რაღაცები. ეს სიახლეები თვითონ ახალგაზრდების მოთხოვნიდან, მოქალაქეების მოთხოვნიდან უნდა წამოვიდეს, ხო? თუ სივრცე შეიქმნა, სადაც შენ ილაპარაკებ, ჩვენ მოგისმენთ, ვითამაშებთ და ამას მე შეფასება მოყვება და უკვე რა თქმა უნდა სხვა განვითარება მოყვება. თუმცა პანდემიამ როგორ ფიქრობ, რა გარდატეხა უნდა შეიტანოს თეატრებში? როგორ იქნება თეატრები იმაში? თეატრების ფუნქციონირებას. პანდემია საერთოდ მე მგონი უფრო მეტი ხარისხი იქნება უკვე საჭირო. თეატრების ხატრულ მთლიანობაში იქნება აუცილებლად მეტი ხარისხი, იმიტომ რომ უკვე თავიდან იხსნება ჯერ რეგულაციები იხსნება. და მაყურებელი ისედაც არისო ჯერ ჩართული და აქტიური მაყურებელი და მოქალაქე თეატრების მიმართ ახლა უფრო მეტი თეატრ ერთი ორ მაგად მოუწევს უკვე ხარისხიანი პროდუქტის ხარისხიანი ახალი აქტუალური თემების შეთავაზება და ეს ერთი და იგივე რაღაცები მე მგონი ზევით და რაღაცა სამინისტროშიც რაღაცები შეიცვალა თეატრის მიმართ და ფინანსებები და ესეთი რაღაცეები, იმიტომ რომ რაღაცა ზედმეტი და ტყუილად ყოფი ხალხი უკვე ხელისშემშლელი ის არის, ხო? რაღაც ბარიერს გიქმნის ახლა, ხო? შენ როცა უცირესობაში ხარ, ორი ადამიანი და 10 არის უსაქმო შემთხვევით მოხვედრილი, იგი რა თქმა უნდა დისკომფორტს ქმნის საერთო ჯამში, ქმნის მუშაობის დროს, ხო? აი ესეთი რაღაცა არის და არ ვიცი, ნახოთ ახლა ჩვენ ისედაც ისეთი ქვეყანა ვართ, სადაც ძალიან დიდი თანხა იხარჯება ხარები ქვეყნიდან ძალიან დიდი თანხა არის თეატრებზე, რაც ხარჯება, იმიტომ რომ თეატრებიც ძალიან ბევრი გვაქვს თვითონ. თეატრები ძალიან ბევრია, მაგრამ ჩვენ ძალიან ალბათ ცალ ხელზე ჩამოვთვლით საუკეთესო სპექტაკლებს 21-ე საუკუნეში მომ. მე არ ვამბობ რაღაც ხუცე. საქართველოს მასშტაბით თუ ვისაუბრებთ, გვაქვს ეგრეთ წოდებული საუკეთესო და საყვარელი სპექტაკლი პირობითად, რომელიც მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში დადგმულა თუნდაც გასულ წელს. გახსენდებათ ისეთ სპექტაკლს? ა, თეატრში ამბობ თვითონ. დიახ, ჩვენს თეატრში ვამბობ. გახსენდებათ ისეთი სპექტაკლი, რომელიც დაწყება გამოდიოდა რეპერტუარში. ის რა ქვია ბატონი კოტე აბაშიძის მიერ დუპლეტი
ეს სპექტაკლი ძალიან მომეწონა და თვითონ ისეთი ავტორებიც საინტერესო ყავს. საინტერესო არტისტებიც არიან, როინიშვილი, სვანაძე და სულაძე. საინტერესო ის არის და თვითონ არის ეს კამერული სპექტაკლი, მაინც მონოსპექტაკლი არის ეს. დიდ სცენაზე რო თქვა, დიდი სცენის პრობლემა არის ყველა ქართული თეატრის სცენას. და ჩვენ დიდხანს, ну, ასე რომ ვთქვათ, ვერ ვკაჩავთ, აი რამდენიმე სეზონი რო იყოს სპექტაკლი, ძალიან რთული არის. უკვე თუმცა არის თბილისში ისეთ სპექტაკლები, რომელიც უკვე დიდხანს არის არტხელოვნება, მაგალითად, უკვე დიდხანია რო არის. თქვენ ზანეთ რომ თეატრი არიწყება შენობიდან, ხო, რაღაც განათებებიდან და დეკორაციებიდან. დღეს როგორი უნდა იყოს თეატრი იმისათვის, რომ არ მიატოვოს მაყურებელმა და პირიქით? იყოს იმისმერი ასეთისთვის მნიშვნელოვანი და საყვარელი ლოკაცია. აუცილებლად ჩვენ არ უნდა დავიწყოთ რაღაცა ჟანრების მიხედვით ძიება, რომ აი კომედია მოეწონება, ეს არ მოეწონება, არა. ჩვენი მაყურებელი დღეს მზადაა ნებისმიერი ჟანრის საყურებლად და სანახავად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სინამდვილის, აი კონკრეტული სინამდვილის აღება და იმათთან მოყოლა, აი ურთიერთობა, აი ლაპარაკი აუცილებელია. სიყალბეს ვეღარიტანს უკვე მაყურებელი. პირველი ის არის, რომ ახალგაზრდები რატო ვერ დადიან, მაგალითად არ უყვართ სახელმწიფო და აკადემიურ თეატრში სიარული, იმიტომ იქ კეთით ვერ შევიდა, რაღაცა გახეული ჯინსით ვერ შევიდა. ვერ შევიდა იქ ყველაფერი იქ და რაღაცა არის უკვე რაღაცნაირად და თემებიც რაღაცა ელაპარაკებიან რაღაცა სხვა თემებზე და უწეს ლაპარაკი და იქ რა თქმა უნდა უკვე შეუთავსებელი რაღაცა ხდება. ამიტომ არის თბილისში რამდენიმე ის რუსთაველის თეატრის გარემო თუ არ მოგწონს, არის სხვა თეატრები არის. ანუ ალტერნატიული სივრცე. ეს აუცილებელია, რომ გეოგრაფია შეიცვალოს და ადამიანს არჩევანის უფლება ქონდეს. თუ არჩევანის უფლება არ გაქვს, თეატრი ხო დემოკრატიის ერთ-ერთი ფორმა არის და თუ არჩევანი ის არ გაქვს, ესე იგი ერთი თეატრი თუ გაქვს, ესე ტოტალური მდგომარეობაა ქალაქში, ხო? უკვე ძალადობრივი არის, ხო? სხვაგან ვერ მიდიხარ და ვერ ირჩევ შენ, ასე ქვია, ხო? იძულებული ხარ ერთი ნახო და ერთს გაუკეთო რაღაც შეფასებები და მოწონებები. გარდა ამისა, თვითონ ქალაქშივე არიწერება პროფესიული აზრი არაფრის სადმე. აი კონცერტი ჩატარდა, როკ კონცერტი ჩატარდა, ღიაცის ქვეშ რაღაცები ჩატარდა, სპექტაკლი ჩატარდა პროფესიულ სცენაზე, არაპროფესიულ სცენაზე, არა მნიშვნელობა, არანაირი პროფესიული აზრი ამის შესახებ არიწერება ადგილობრივების მიერ. ამას წერენ ისევ თბილისში, ახლა თეატრალური იმერეთი იწყება რა ოქტომბრიდან და აი ჩამოდიან, ძალიან კარგი ამ პროექტში რომ მონაწილეობენ თბილისელი თეატრცოდნეები, პროფესიონალები და ისინი აკეთებენ ამის შეფასებებს. ალბათ ბატონი ლაშა ჩხარტიშვილიც გვეწვევა, ხო? ხო, დიდი. ძალიან კარგი ადამიანი. ხო და ეს ადგილზე ამის შეფასება ახდება. მიუხედავად იმისა, გვაქვს უნივერსიტეტები, გვაქვს ხელოვნებათმცოდნეები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და იმათგან არანაირი არანაირი რაღაც შეფასებები და ისინი ახდება ალბათ თავის თვითონ ლაპარაკობენ რაღაცებს, არ წერენ, არ იწერება რა, მოკლედ არ იწერება ასეთი შეფასებები. თუნდაც ამის შეფასებები არ დაწერილა, აი რა ადგილობრივებიდან, აი როცა როკ ბუმი იყო ქუთაისში და რამდენიმე აქტიური უძლიერესი ჯგუფები იყვნენ, არა მარტო საქართველოს მასშტაბით, ძალიან ძლიერი ჯგუფები იყვნენ, ჩამოყალიბებული ჯგუფები და აი მაშინაც არაფერი არ და ფაქტობრივად ჩვენ ამის არქივიც არ გვაქვს. ბატონი ლაშა გაბუნია, მე მგონი ჩვენი არქივი. კი, ხო, და ისიც არაა ჩვენთან სამსუხაროდ, ხო. გალაქში, ხო. ხო, აი ეს არის, აი ვიღაცა ეს რაღაცა ამას ჭირდება, ხო, ისტორია ჭირდება, რაღაცა ჭირდება, ხო, დაწერა ჭირდება, შეფასება 10 წლის წინ, 20 წლის წინ რა იყო როგორი ვითარ. აი ყველაფერი ამ ყველაფერს ხო ჭირდება რაღაც. თუმცა სამსუხაროდ გალაქში არც გაზეთი არაა, რომ ეს ყველაფერი რაღაცა პატარა ორი სახით ჩამოვიდა. ხო, ფსკარებითაც აღნიშნო. ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს და როცა ილუზიაში ვართ, ეს ცოტა გვერდზე ჩება. როცა ამდენი უარყოფითი ინფორმაცია გვესმის ასევე დღეს განმავლობაში, ხო? ხო, ეს ყველა აი რა არის, იცი მთავარი, ჩვენ გვესმის ხვების რაღაც. ჩვენ უკვე ისე ჩვენ თავზე ვეღარ ვაკეთებთ უკვე კონცენტრაციას, იმიტომ რომ ჩვენზე მოდის ის ინფორმაცია, რომელიც ხვებზე გვიყვება, ხვებზე გვიკეთებს უკვე და ჩვენ ვსვავთ ხვების იმაზე, ხვებზე ლაპარაკობთ. სხვებზე გაქვს ინტერესები, როგორ გააკეთა ეს, რა გააკეთა ეს, როგორ მოიქცა და ჩვენ უკვე და ხელს ვიშვებთ უკვე სხვებისკენ,
და შიგნით უკვე ჩვენ თითქოს ცარიელ მდგომარეობაში ვართ და რაღაცა ილუზიის მასში ვრჩებით, როცა რაღაც სიცარიელი რჩება, უკვე როცა სხვებზე ლაპარაკობთ სულ. ისაა დამნაშავე, ისაა დამნაშავე, ისაა. იმან უნდა გააკეთოს, ხო, იმან უნდა გააკეთოს, ჩვენ გვაქვს უკვე რაღაცა ჩვევებში გადასული. ხო, აი მე გავაკეთებ და ჩვენ გავაკეთებთ უკვე, ხო. ვალერი, ვიდრე დღეს დაგემშვიდობები და მე ვიმედოვნებ, რომ მალე საინტერესო ამბებით დაგვიბრუნდები, მანუ სიახლეებს გვპირდები, ხო? ეს არ მოიცავს მხოლოდ ქალაქის ცენტრს, გავალთ. კი, აუცილებლად ეს იქნება ასეთის და მე ძალიან მინდა, რომ ეს იქნება იყოს რაღაც ნახევარსაათიან, ერთ საათიან, რაღაცა ღია ბაზრებთან, რაღაცა ძველ, რაღაცა ძველი უნივერმაგი რო იყო და ახლა აღარა უნივერმაგი, რაღაც დანგრეული. აი ისეთ ლოკაციებში, სადაც ხალხს ჩვენ დაველაპარაკებით და ისინიც დაგველაპარაკებიან. უბრალოდ ეს მოხდება ხელოვნების ენით და არანაირ რაღაცა პოლიტიზირებით და რაღაცა არაიმით. ჭირდება ხო მეტი კომუნიკაცია? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ბევრი კომუნიკაცია, მეტი ნამდვილი შეფასება და მეტი დანახვა. დანახვა გჭირდება ამ ყველაფრის. თუ ისე კაი ხალხი ვართ. თორე ისე არა გუშავს რა. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა შენ. გისურვებთ, გულშემატკივრობთ, ალბათ იცით და იგრძნობა, ისე როგორც შეგვიძლია და ხელგვეწიფება. ძალიან დიდი მადლობა, ბედნიერი დღე მინდა გისურვო, ბევრი კრეატიული იდეა და იმ კრეატიული იდეების შემდგომ სისრულეში მოყვანა, თუნდაც მათ ვინცაც ევალება ან კეთილი ადამიანების დახმარება. გაიხარე, დიდი მადლობა. რობით აგემშვიდობები, წარმატებები მინდა გისურვო. ძვირფასო ტელემაყურებლობო, გადაცემის პირველი ნაწილი, რითი პირველი სტუმარი გახლდათ თეატრის ღია ჩარჩო არტისტი ვალერი ფესტვენიძე. ამოდენიმე წუთი ჩავისვენებ და კვლავ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით.